საგამომშვიდობთ მეგობრებო, ეს არის გადაცემა მარილი გემოვნებით და დღეს ჩვენთან სტუმრად არის ულამაზესი მშვენიერი მსახიობი ელენა Filieva. ძალიან დიდი მოგწანდებით. თავად. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ მომიწვიეთ ამ გადაცემაში. ცოტა ნერვიულობ, იმიტომ რომ მე და კულინარიანი ვართ სიახლოს ვართ ერთმანეთთან და ძალიან საინტერესო იქნება ეს პროცესი ჩემთვის. ძალიან კარგი. მე ძალიან მიხარია. მე ეხლა კადრს მიღმა რომ ვისაუბრეთ, ვიცი რომ ბებია გავს უკრაინელი. კი. დღეს ჩვენ ვაპირებთ მეგობრებო, რომ მომამზადოთ დედაჩემის, ელენას ბებიის და ბებიაჩემის და ყველა სხვა უკრაინელის უსაყვარლესი კერძი, რომელიც არის ბორში, მეგობრებო. დღევანდელ გადაცემას ქვია სლავა უკრაინა. სლავა უკრაინა! გეროям სლავა! Let's go! ბორში. ბორში არის ტრადიციული უკრაინული კერძი. პირველად ბორშის შესახებ გვესმის სადღაც მე-16 საუკუნეში. სახელი თვითონ ბორში მოდის, ესეთი მცენარე არის უკრაინული და ქვია ბორშანკა. მცენარიდან მოდის ეს სახელი, რომელსაც ადრე უმატებდნენ ბორში და ეხლა აღარ არის მცენარე ბორში, მაგრამ კერძი დარჩა. დარჩა სახელი. დარჩა მარტო სახელში. ბევრნაირი ბორში არსებობს უკრაინაში, აკეთებენ რაღაც სხვადასხვა ვარიაციებით, არის რაღაცა გალუშკები, ესეთი ცომის რაღაც ბურთები. ბორშებიდან მახსოვს. და ესენი კი კარგია და მაგრამ ჩვენ გავაკეთოთ რაღაცა ჩვენებურ ვერსიას. ჯერ დავიწყოთ ინგრედიენტებით. პირველ რიგში ბოსტნეული ტრადიციულად ჭარხალი, ასევე გვაქვს ხახვი, ასევე გვაქვს სტაფილო, კომბოსტო, რა თქმა უნდა, ნიორი. და მწვანილი გემოვნებით, რომელიც თქვენ მოგწონთ. ქინძით შეგიძლიათ, ხახვიშიც. ასევე ბორში უკრაინაში, ნუ მე როგორც მახსოვს, კიევში ვიყავი, ბორში არის ტრადიციულად არა ვეგეტარიანული კერძი და მზადდება ხორცით. და ჩემი აზრით არის ბევრად უფრო გემრიელი ეს ხორციანი, ხო, ნახარში ბევრად უფრო საინტერესო რამე, აქედან გამომდინარე, გამოვიყენებ საქონლის ხორცს, აი ესე კუბებად დაჭრილს. და ესეთი რბილი ხორცი რო იყიდოთ, ჩაჭრათ პატარა კუბიკებად. გამოიყენებთ ჩვეულებრივად ამ კერძში. ასევე გვაქვს უკრაინული სალა, მე ვიყიდე შებოლილი, ეს შებოლილი ძიმე კარგი გემო იქნება ნახარს. ეს სუნი მოდის რომ სული მაქროდის დაიწყება ახლა ეს. და ნუ მარილი და წიწაკა სუნელებში არაფერი განსაკუთრებული არ ხდება და შავი პური მერე დავაყოლოთ ჩვენ ბორშს. და ბოლოს არაჟანი, რომელსაც ტრადიციულად მოდის ხოლმე ეს კერძი. ასევე მოდის ხოლმე სამაგონით ან არყით, მაგრამ არ გვაქვს არც სამაგონი, არც არაყი, ამიტომ ფხიზელი ბორში გვექნება მეგობრებო. პირველ რიგში, მოდი შენ ჭრაიც თუ კერვა? ხეხვა. მაგრა. მაშინ ხეხე. მოდი პირველი აიღე ესა, სტაფილო გვინდა. ერთ-სამს არის სტაფილო, მეგობრებო, საშუალო ზომის და ორი ჭარხალი. გათალე, დახეხე, ჩამაბარე მე გაკეთებული. მანამდე კი მეგობრებო, მე გეტყვით, რაც უნდა გავაკეთოთ საშუალო წელს და ცოტა მაღალზე. ჩვენ გვინდა რომ შევწვათ ხორცი და სალა ერთად, რომელიც მიცემს ჩვენს ბორშს სუყე მძიმე გემოს. და თან ეს სალა რო შებოლილი არის, თან შებოლიულ არომატსაც შემატებს კერძს. სალას აქვს შებოლილს განსაკუთრებით ზედა კანი, რომელსაც ვაშორებ ხოლმე, იმიტომ რომ ხვასავით. პატარა კუბებად უნდა დაჭრათ, მეგობრებო. მე შემომხედავ სწორად ვთვლი. დედა ბოდიში. შენ სწორად ვთვლი. არასწორად. გაცლა როგორი გა. არ ვიცი. შეიძლება ეს პროცესი ვაფრენსათლოზე. ზევიდან ესე რო თავო. ხო. რგოლებად. რა რგოლებად? რატომ ირთულებ? არაფერს. შემოხედე ხოლმე შეგადაშ თუ რაღაცა ვაკეთებ ხო? არა, მე ხმაზე, მე იმდენ კარგი შეფ ვარ. ხმაზე ვიცნობ, ყური მინდებს და ხმით ვიცნობ. აი, მიდი მე რაო. პატარა კუბებად დავჭრათ სალა და საკმაოდ დაბალ ცეცხლზე გვინდა ამის დარენდერება. დარენდერება ნიშნავს ცხიმის გამოყვანა და შეწვა. უნდა არ დაწვათ. აი, სუნი დადგა. რამდენ ხანში იქნება ეს? მორჩა, ეს არის სალას ჩაყარი. ჩაყარი და ეგრე. ყოზით მე ტაფიდან ეგრე. ოპა. ხო, ბორშა აქვს ტექნიკურად ეგრევე კარგ სუნს აყენებს, ესეთი კერძია. ხო, შეიძლება ძალიან უცნაურია ადამიანებს. ცხიმი არ უყვართ და სალა ძალიან უყვარს ბევრს. ევიცნობ ადამიანებს, რომელსაც ცხიმი მიყვარს. არ უყვართ, მაგრამ იმ წვაძე რო ცხიმი არის. რატო? არ ვიცი.
არა მთელი გემოხორცის ცხიმშია იდეაში. აჰა. სწორად თვლი ხო? ისევ სწორად თვლით, გააგრძელეთ ქალბატონო. საშინელი კალი ვარ. მეორე სტაფილოზე რომ გადახვედი, ტექნიკა არ შეცვლილა, იგივეა პრინციპით. მინდა რომ ეს შე როგორც აკეთებ ჩქარჩქარა, მეც ეგრე ვაკეთებდი, მაგრამ როგორც მივხვდი, მაინც ის არ იწაფება ხელი ხო პრაქტიკაში, უბრალოდ პრაქტიკა რო არ მაქვს. მე მაგიტო მოგეცი ესეც საქმე რომ ამას სანამ გავაკეთებ, შენ იმას გააკეთებ და ყველაფერი კარგად იქნება. კაი. ზუსტად აი ესე უკნარა ის თუ ყავთ ვინმე. მართლა ყვითელი ლენტი მაგავლებული სამზარეულო. კულინარიდან მიყვარს ჭამა. ან ძალიან მიყვარს. აი ხა ერთი სული მეკოდეს იქნება მზად. მეც ეგრე დავიწყე რომ კულინარიდან მიყვარს ჭამა და რამდენი ხანი? მე არავინ არ აკეთებდა იმას მეც მინდოდა და მე დავიწყე კეთება. აი ნახეთ როგორია ეგრევე იწყებს ცხიმის გამოშვებას. ცხიმიაც არის. მაყურებელი რა თქმა უნდა ვერ ისოს, მაგრამ სასწაულის უნდგება უკვე და ნელ-ნელა მოვშიფთა უკვე. შებოლილი სალა სუნი. ნახე ოქროსფერი როცა გახდება ეს ჩვენი სალა. ამაში დავამატოთ საქონლის ხორცი. სამ ცხიმშივე მივაწვათ. აუ რამდენი ხანში ხდება მზადო? არ ვიცი. მართლა ვერ ვიცი. ზუსტად ავერგეთ, მაგრამ მალე. ოკეი. კარგი, ელენა, პირველ რიგში კიდე რა მაინტერესებს შენგან არის რომ გვაქვს სერიალი, რომელსაც ქვია რა? თეთრი მშრალი ხიდი. თეთრი მშრალი ხიდი. რატო ქვია სერიალს თეთრი მშრალი ხიდი შევიგან? იმიტომ ქვია რომ სიუჟეტი რაც ვითარდება თბილისში ხო არის მშრალი ხიდი. ქუთაისშია თეთრი ხიდი. შესაბამისად ეს რადგან ორივე ქალაქში ვითარდება მოვლენები, დაარქვეს თეთრი მშრალი ხიდი. მე არაფერში არ ვცდები. ოკეი, ძალიან საინტერესოა. ოკეი. ძალიან კრეატიული. საკმაოდ რეიტინგული სერიალია, იქნებ გამომდინარე რომ ყველანაირ თემას ეხება რა. იდეაში კომედია, მაგრამ ემიგრანტების თემაც აქტიურად არის განხილული. შესაბამისად, ძალიან ბევრი ემიგრანტიც გვიყურებს, ცხოვრებისეულია, სითბოც არის, სიყვარულიც არის, იუმორიც არის, ყველაფერი და ესე მოკლედ საკმაოდ რეიტინგული გახდა. ძალიან მიხარია, რომ მაგ ყველაფრის ნაწილი ვარ და ესე გამიმართლა. და შენ ვინ ხარ? სერიალში როგორი ის პერსონაჟი, კარგი ხარ, ბოროტი ხარ თუ კეთო არ არის? არა. სერიალში ვასრულებ ხარნის გაბუს მეუღლის როლს, თავარ როლში ვინც არის, მისი მეუღლის როლს, რომელთანაც ქონა თავის წესი არეული ურთიერთობა. და ნუ ეს ყველაფერი ხდება იქიდან გამომდინარე, რომ უცხოეთში რომ ჩამოვიდნენ რაღაცები მიქარა ჩემო მეუღლამ და თავიდან ჯერ არ უბრუნდებოდი, რაღაც დრამები იყო ესე, მაგრამ დიმუყვარებიათ ერთმანეთი, იმიტომ რომ მეორე ბავშვსო ვარ ორსულად. აი როგორც ხედავთ, ნახეთ ტელევიზიის მაგია, იქ ორსულად არის რა. აქ ბორშს აკეთებს. ანუ რა? არა ორსულად. რასთან ცხოვრებაში არ მქონია შეხება, ყველაფრის გაკეთება სერიალში მომიწია და ნუ ეხლა გადაცემაში. კი. აი ხო ხედავ როგორია. იქაც სამზარეულო სცენები როა ხოლმე ვდგავარ ესე, რომ მე ეხლა რას ვაკეთებ? წყალს ხო კარგად ხარშავ. წყალი ხო დუღს რაც თავარი. წყალი ხო დუღს, კი. წყალი უნდა დუღდეს, ბავშვი იყოს ჯანმრთელი. და რაც თავარია გადასარევი გუნდი ყავს თვითონ და აი ერთ სული მაქვს ხოლმე როდის იქნება აი შემდეგი სერიის გადაღება და რაღაცა და მართლა ძალიან გამიმართლა რა ასე რომ very cool მინდა ვთქვა რომ ჩვენც იგივე გუნდი ყავს ერნეგიო ხავთ მუშაობ უკან კადრს მიღმა გადასარევი ადამიანები არა კი უყურეთ თეთრ შალხიდს ნახეთ ელენა ფილიევა თავარ როლში და ჩვენ გვიყურეთ და ნახეთ ბორში ჩავამატოთ შეგნით ხახვი მე გეწევიდია ხო? იგი შენ მეწევიდია. შენ გააგრძელე. სტაფილო დავხეხოთ ესე წვრილ სახეზე და ჭარხალი ცოტა უფრო სქელ სახეზე რა. მაგრამ არის უფრო საინტერესოა ესე ჩემი აზრით. ხო და სანამ იხეხება ნახეთ როგორ უცებ პროფესიონალურად შედგა. ხეხვა ძალიან ჩემია. არა ეხლა ძალიან ისე ვუტრირებ, მაგრამ უბრალოდ არ ვაკეთებ თორე არ მიყვარს რა. არ გიყვარს. რატო არ გიყვარს? გავაკეთე. რატო არ მიყვარს? რომ აი საინტერესო პარტნიორი არ გყავს სამზარეულოში, ნუ სამზარეულოში. არა, პარტნიორი უნდა მყავდეს სამზარეულოში. კი, რა თქმა უნდა. პროცესი არის საინტერესო. მე დავინტერესდი, იმიტომ რომ მამა ჩემს ძალიან უყვარდა საქმის კეთება და გამიჩნდა ინტერესი ამ ყველაფრის მიმართ და ანუ გარდა იმისა, რომ საჭმელს აკეთებ, რაღაცა ხო იმის სხვა რაღაცას ხო აკეთებ ერთად რო ხარ. ხო, აი არ ეს საინტერესო პროცესი არის თვითონ. მამა ჩემი არ აკეთებდა საჭმელებს. მე თან აშკარად მამა ჩემს გავარმა კუთხით.
კაიწუნიანი ხახვი გამოდიდა. ვიტიროთ. კარგი. მე თაშან გიყურებ, რომ პარალელურ რეჟიმში ვისწავლო რა. ჭრი ხავს. ცოტა თევზის მეხსიერება მაქვს აქედან რომ გავაკეთე. არა, ხავს ჭრი. გამოგიგზა. კიდე რო გახვალ გამოგიგზა. ხახვი დაახლოებით ერთი თავი, ჩავამატოთ. და ახლა მოვშუშოთ. ესე იგი, მეგობრებო, კომბოსტო არის ცოტა ესეთი რთული ტიპი საჭრელად, მაგრამ მარტივად შეგიძლიათ ეს შუაზე გაჭრათ. აბა. და აი აქედან დაიწყოთ ნელ-ნელა თლა კომბოსტოში დარჩა. რამდენი ვიტამინია ამ კერჩში? ამ კერჩში არის ყველა ვიტამინების კორიანტელი. ძალიან ჯანსაღი კერძი არის. და ბავშვები რა, მე ბავშვობაშიც არ მიყვარდა, მე დავიწყე და ჭამანი. მართლა? კი. ხო, მეც რაღაცა მე მატყუებდნენ, რომ ხო, ანუ გონი რომ ბავშვებს არ უყვართ. მე არ მომწონდა სახელი რა. და ბებიაჩემ მიგეთებდა იმას, რომ ამ რაღაცა წითელ სუპს რო ხარშავდა. მე მოვდიოდი და ვიძახდი რომ არ მინდა ბორში და ის მეუბნებოდა რომ ეს ბორში არის კონსომეო და კონსომე. მაგას ჭაო, მეც კი დაი და კონსომეს მე რა მჭირდა იცი, ანუ ვიზუალით თუ არ მომწონდა საჭმელი ან ეგრე სახელი, ანუ აღარ ვჭამდი. ხო და სახელთან მქონდა კონკრეტულად პრობლემა რა, ანუ საჭმელთან ისე არა. გემოსთან არა. აი ეს ცოტა ავიღოთ ეს კომბოსტოც. დედა რა ლომაზად დაჭარა ხალხო იცი. კომბოსტო ჩავყაროთ ახლა. პირდაპირ. Shame on me. Როგორი ყურებს რაღაცნაირად მერიდება. თან მიხარია ალბათ სწავლობ. სამყარო მეუბნება რომ ანუ ცოტა სამზარეულოსთანაც მივიდე რა რაღაცა. აბა რა, აუცილებლად მივიდე. ამიტომ კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევით. ყველას უნდა კონდეს ცოტა სამზარეულო გამოცდილება. და აი ოდნავ რომ მოშუშავთ, შეგვიძლია უკვე დავასხათ წყალი. ასე მეგობრებო, ნახარში თუ გაქვს საფრთხის სახში, შეგიძლია დაამატოთ 200 მილილიტრი ამაზე ნახარში და პლუს წყალი. და ნახარში რა შვება? გემოსაძლევს. პროსტო. დავასხათ 700 მილილიტრი წყალი, თუ გაინტერესებთ რაოდენობა. ტაფილო გავხერხე და ეხლა ესენი ერთად აურიო თუ ჯერ ამას ჩაყავდა? არა, ჯერ ნახე, ეხლა დავამატოთ ისა, სტაფილო აქ. და ასევე ჭარხალს აქვს ერთი ეგეთი ფუნქცია ამ კერძში. პირველი არის, რა თქმა უნდა, გემომ და მეორე არის ფერი. და იმისთვის რომ ფერი მიიღოს ბორშტმა ესე წითელი და მკაფიო, ჩვენ გვინდა ნახევარი ჭარხალი ჩავყაროთ ხაშვისას, რომ გემომიცეს და მეორე ნახევარი უმად ჩავყარო და ოდნავ და მე დავაყენოთ და გამოუშვებს, იმიტომ რომ იხარშება კარგავს თავის ფერს. გავიგე. იქიდან გამომდინარე, ანუ მეორე ფერის ის გვჭირდება. ერთი ცალი ჩავყაროთ ახლა მაშინ. ჩავხერხოთ. ანუ ჯანით გჭირდება რა სამზარეულოში როცა ხარ. ჭარხალი ერთი ბოლქვი და ეს ჭარხალი მოვხარშოთ ამ ბორში. მაშინ მე ამას გავაგრძელებ და ეს უკვე ფერისთვისაც. და მეორე ჭარხალი ხო გავუშვათ იმაზე რომ ფერზე იყოს. თუ დაინახავთ რომ წყალი არის ნაკლები, შეგიძლიათ კიდე დავამატოთ, ხა ამას არ მეყო, მეგონი. ჩავამატოთ კიდე დაახლოებით 400-500 მილილიტრი. სანამ გააგრძელებთ ხარშვას, ჩავამატოთ მარილი. ასევე ჩავაგდოთ ნიორი დაახლოებით 3 კბილი, ახლა ამაზე ყოფნის 3-4 კბილი შეგიძლიათ ჩააგდოთ. მე მიყვარს ნიორი. თუ არ გიყვართ ძალიან, შეგიძლიათ ნაკლები ჩაყაროთ. პარალელურად სანამ ხარშავთ ამას, რაღაც კაფი ამოვა, რაც არის საქონლის ხორცის კაფი და შეგიძლიათ მოხადოთ. მე ვხდი ხოლმე, ასე კოვზი ძალიან მარტივად ამოდის ამ ყველაფერთან ერთად. და ეხლა ცეცხლი შეგვიძლია გამოვთოთ, ფერი როგორც ხედავთ, გაღიავდა საკმაოდ და შეგვიძლია მოდით. ჩემი ნაშრომი. მოგვაძეთ ჩაყარეთ. ჩაყრაში ძალიან. და უკვე ამ მოხარშულ ბორში ეს უმი ჭარხალი რო ჩავამატოთ, ცოტა ხანი გავაჩეროთ. და მიიღებს ამ კარგ წითელ ბორშისებ ფერს. და რა ლამაზია. ასევე დავახუროთ თავზე. ხანი მოვიოთ. დავახუროთ თავზე. ცეცხლი გამოვთოთ აუცილებლად, იმიტომ რომ ისევ გაღიავდება, ისევ მოგიწევთ იგივე პროცედურული გაკეთება და უბრალოდ მწვანილი დავჭრათ.
დენიც გნებავთ. დავჭეროთ წვრილად. საშიშიც არის კულინარია იცი. თავიდან. სულთან. შეიძლება გააყოლო 1-2 თითი, მაგრამ არაფერი. თითი შვიათად აყოლება ხოლმე. 1-2 გაიჭრე, მე ისწავლი ჭკუას და მე მიხვდები რა როგორ კეთდება და აღარ გაიჭრი ფაქტობრივად. და ამაშივე ჩავამატოთ ჩვენი მწვანილი. ხომიდა. მაგას ვუყურებ. რა ვიცი. აღარ შემიძლია. ეხლა არის ერთ-ერთი ტრუკი მიგეთა და დედა ჩემი ბორშთან საკმოს. აიღებთ ეს სალას. ცოტა მოვაჭროთ ეს ამბავი. და ამ მწვანილთან გაფაზე რაც დაგვრჩათ. ესე ძალიან წვრილად. ესე. ასევე ავიღებთ ერთ ნიორს. ეს ნიორი და სალა ძალიან წვრილად ამ მწვანილთან ერთად. ჩავაჭრათ. ეს მიყვარდა ყველაზე მეტი. ბორშ ჭამდი ამის ხათრით, რა. ამას თუ გამიკეთებთ, ბორშსაც შევჭამ. ტუტორიალია ის რა ქვია, ბორშს მართლა როგორ ვაჭამოთ ბორში. არ ვიცი, მე გიждდებოდა. ეს იყო ჩემი ისა, ბორშის ჭამის ერთადერთი პირობა. მარილი. დავაყრიტი ეს. ცოტა დაღერღილი. კიდე დავჭერთ ასე თხლად. მაქსიმალურად თხლად რა, ანუ მთელი ისტორია. ვაწვალებდი აშკარად დედაჩემს. კი, ეხლა რომ გიყურებ აშკარად დაწვალებ. ერთხელ რომ გამიგეთა ეს რომ მიხვდა რომ შეცდ. ეხლა აიღებთ ესე პურს, შავს. ესე მოჭრით. ლამაზად და ამ ყველაფერს წავშოვთ ამ შავ პურზე. ასე. ეხლა დავდოთ ჩვენი თიებში. ჩავასხათ ბორში. ხორცები წავა. დავაყოლო. კი, რა ხორცი რა. კარგი, ესე. ახე როგორი. მოგინდება. კი ბატონო. ამასთან ერთად დავამატოთ არაჟანი, ლამაზი კოლბი. ოპ. ასე. და კომპოზიცია. ნუ ბრა. ტრანში გავედი რომ აქვე მივუდოთ ჩვენი პური და ტადა! გავაზავოთ ჯერ არაჟანი. არაჟანი აუცილებელია, მეგობრებო, არაჟანი თუ არ აქვს ბორშს მოვაკეთებთ. არ გინდათ რა. მე რამეს ყვა. ჭარხალი ყემავს ეგრე. ესე ნახე რა ფერი. მაგას უყურებ ხა, ჩემთან ცოტა ეს. მეგობრებო, არა. ეს სურპრიზი ფერი იქნებს კადრში. ცოტა ხორცი არ მოყვა, მე მეორე ხორცი მეგობრებო ჩემთან ამოგეღები რა ყველა შენ გამუშავებინე. კი. ნავსინდოთ. ეს შენი ბავშვობის მიხედვით ჯერეს თუ მე ვაყოლებ თუ როგორ? მნიშვნელობა არა. არ მაგარია. და ეს მართლა ძალიან კაია. ამის გამო ვჭარბდი ამას. რა. მეგობრებო, ეს იყო უკრაინული ბორში, ორი რაღაცა შედარებით უკრაინელის შესრულებით. ცადეთ სახში აუცილებლად პური არ გამოტოვოთ. ეს სასწაულია. ანუ ამის გარეშე აზრან ვარკინეთ. გონია ხამდე არ მაქვს ბორში ნაჭამებლად მართლა. და ცადეთ სახში გასინჯეთ და მოგწერეთ Instagram-ზე, Facebook-ზე, ასევე YouTube-ზე დაგვიკომენტარეთ და ჩვენ დაგიბრუნდებით შემდეგ პარასკევს 9 საათზე. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა და Bye.